გამარჯობა, მე გიორგი ნადარაია ვარ, თქვენ კი დისტილერიას ვხურებთ. დისტილერია ეს არის YouTube არხი, სადაც მე მიმოვიხილავ სხვადასხვა ტიპის მაღალ ალკოჰოლურ სასმელებს, გაცნობ ფართ ისტორიას და ასე შემდეგ. თუ ჯერ არ გამოგიწერიათ დისტილერიის YouTube არხი, მაშინ გთხოვთ რომ ეხლავე დააჭიროთ. გამოწერის წითელხილავს და ასევე გლოკისური დარწმული ზარის ნიშანის მონიშნეთ იმის, რომ შემდეგში უკვე დროულად მიიღოთ შეტყობინებები ახალი ვიდეოების შესახებ. გარდა ამისა, გვაქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფი, ჯგუფს ეწოდება დისტილერიის მეგობრები. ყველა გუნდს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. ეს ვაპირებ რომ განვიხილო ბურბონი, საკმაოდ არასტანდარტული ბოთლი არის, მაგრამ სანამ გადავალ განხილვაზე, მანამდე გავხსნი ბოთლს, ჩამოვისხამ და შემდეგ უკვე მივუბრუნდეთ კონკრეტულად ამ ბოთლს და მის ისტორიას და ასე შემდეგ. მოგხსნათ საინფორმაციო ბარათი. ბოთლი საკმაოდ საინტერესო ვიზუალის არის, ლიმონადის ბოთლს უხდავს, ვიდრე რეალურად ბურბონის ბოთლს. ეს ცვილით არის დაფარული. მოვაგროვოთ. საცობთ ამთხილად უნდა ვიყო, იმიტომ რომ ვიცი რომ ჩემს მეგობრებს ჩაემსხვათ, მე ამ შემთხვევაში გადავრჩი, კარგად მოიხსნა, გამიხარდა პირველ რიგში ეს ამბავი. ეხლა კი ჩამოვისხათ და უკვე მივუბრუნდეთ შემდეგ განხილვას. მოკლედ ეს არის ამერიკული ბურბონი, 7 წლიანი დაძველებით კენტუკის შტატიდან, ბეიქერს ქვია, ესე პირდაპირ, ანუ ბეიქერის ბეიქერ ბიმი არის, მოკლედ მისაც უკავშირდება ამ ვისკის შექმნა და მის სახელს უკავშირდება. ბიმი ალბათ გეცნობათ უკვე ბურბონების სახელწოდებიდან, ჯიმ ბიმის ოჯახიდან არის, მოკლედ ეს ვისკიც, ეს რადგან არ არის კლასიკური ჯიმ ბიმი, ამიტომ ჯიმ ბიმის ისტორიას არ მოყვები ამ განხილვაში, ვისაუბრებ მხოლოდ ბეიქერსზე, მოკლედ ბეიქერს ბიმი არის ერთ-ერთი წარმომადგენელი, მოკლედ ამ დიდი ოჯახისა, ბიმების ოჯახისა და შესაბამისად ბეიქერ ბიმის საყვარელი რეცეპტი და მიდგომით არის ეს ვისკი დამზადებული. მასში არის 77% ციმინდი, 13% ჭვავი და 10% ქერის ჰალავა. საკმაოდ მაღალი პროცენტი არის ციმინდის შემცველობა, 77% ცოტა არ არის, ამიტომ ციმინდის დომინაცია მეტი მოსალოდნელი არის აქ. ალკოჰოლის შემცველობა სადაც შეეხება არის A7 პროფი, ანუ რომ გავყოთ, უნდა გავყოთ აუცილებლად 2-ზე და ეს იქნება 53.5% ალკოჰოლის შემცველობა. გაძველებას რაც შეეხება, მოკლედ ძველდებოდა 7 წელი. ეს ვისკი მუხის კასრში, ეს არის ახალი მუხის კასრი, რადგან ბურბონი არის აუცილებელია რომ მუხა იყოს ახალი, შესაბამისად დაძველდა ახალი მუხის კასრში, რომელიც იყო გამომწვარი, როგორც ვიცი, მე-4 დონით, ანუ 1-დან 4-მდე დონით თუ ავიღებთ, მაშინ მე-4 დონი არის მაქსიმალური გამოწვის დონე, როდესაც ხდება ქერქის დანახშირება და ხდება დაახლოებით ალიგატორის კანივი და ასეთი დანახშირება მუხის ქერქის იწვევს ფერის ინტენსიურ გადაცემას და რა თქმა უნდა გემოს ინტენსიურ გადაცემას და ამიტომ მოსალოდნელი არის რომ სიმინდის არომატებთან ერთად მუხის გავლენაც მაღალი იყოს. პრინციპში ეს არის, ხო, ეხლა ეს ბოთლები როგორც ვიცი, ასეთი სტილით უკვე აღარც გამოდის და შეიცვალა საერთოდ დიზაინით შეცვლილი არის და ზოგადად ბეიქერს ესე თქვა 7 წლიანი უბრალოდ ესეთი აღარ გამოდის, გამოდის single barrel ვერსია, ყოველ შემთხვევაში ესე ვიცი ამ მომენტისთვის, ამიტომ შეიძლება ითქვას რომ ესეთი ბოთლი პრინციპში რარიტეტულიც კი არის და შეიძლება აღარც იშოვებოდეს, ყოველ შემთხვევაში სერიული გამოშვებები აღარც მიმდინარეობდეს, ყოველ შემთხვევაში ესე ვიცი, შეიძლება ვწდებოდი, მაგრამ ეხლანდელი ბეიქერსი რაც გამოდის არის single barrel-ი, ანუ ერთი კასრიდან არის პირდაპირ გადმოსული, აქ კი რამდენიმე კასრის ნაზავი არის, რა თქმა უნდა. შესაბამისად, კარგად არის ეს არომატები დასმული ერთი კასრის შემთხვევაში პირდაპირ ერთი კასრის არომატს ვიღებთ ხოლმე და ზოგჯერ ასე ვთქვათ, მოგწონს, ზოგჯერ არ მოგწონს გააჩნია კასრს. რადგან ვისკი ეს შეიძლება ითქვას, რომ ფაქტობრივად რარიტეტული არის და ასეთი სახით შეიძლება აღარც გამოვიდეს, ამის გამო, რა თქმა უნდა, ამის წემს გავათამაშებ და ერთ 50 მლ-იანს ასე ვთქვათ გადავასხამ, 50 მლ-იანი ვთქვათ ნიმუშურ ბოთლში და მას გავათამაშებ აუცილებლად. ამისთვის აუცილებელია რომ 30 იანვრის ჩათვლით, 2021 წლის 30 იანვრის ჩათვლით დაწეროთ კომენტარები ამავე ვიდეოს ქვეშ YouTube-ზე და შემდეგ უკვე ამ კომენტარებიდან შემთხვევითობის პრინციპით ერთ-ერთი გამარჯვებული გამოვლინდება. ამ გათამაშების ვიდეოს დაპოსტავ ასე ვთქვათ დისტილერიის ჯგუფში, რომელსაც დისტილერიის მეგობრები ეწოდება, ამიტომ შემოგვერთით დისტილერიის ჯგუფში თუ ჯერ არ ახართ ჩვენს ჯგუფში, მოკლედ იქ გამოვლინდება გამარჯვებული თუ ვინ მოიგო ამის სემპლი. ეს ბეიქერი არის მოკლედ small batch სერიების ნაწილი, small batch არის მცირე პარტია, ასე რომ თარგმნოთ ქართულად, ანუ სხვადასხვა მცირე რაოდენობის კასრებით ხდება ვისკის დამზადება, შესაბამისად ამ პარტიაში გარდა ბეიქერისა არის კიდე 3 ვისკი, ეს არის ბეიზელი, ბუქერსი და ნოკ კრიკი, სამივე ძალიან საინტერესო არის, აქედან ყველაზე ასე ვთქვათ ნაკლებად საინტერესო ჩემი გემოვნებით ბეიზელი არის, თუმცა შეიძლება ვინმე სხვას მოწონდეს, მოკლედ ეს გარდა ამისა არის კიდე 3 ვისკი, აი აქ ამ საინფორმაციო ბუკლეტში, ეს ვთქვათ, ამ 3-ზეც არის საუბარი. ნოკრიფსაც შეეხება ადრე ვიცი რომ 9 წლიანი გამოდიოდა, 9 წლიანი დაძველებით. ეხლა როგორც ვიცი ეს 9 წელი მოხსნეს უკვე ეტიკეტიდან და შესაბამისად თუ სადმე გადააწყვეტებით 9 წლიანი დაძველებით ეტიკეტს.
შეგიძლიათ თამამად შეიძინოთ, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი უკვე აღარ გამოდის ასეთი სახით ეს ვისკი, ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ეგეთი ვისკი ეს ხო არ დავუშვოთ ხელიდან. გვეყო საუბარი, გადავიდეთ უკვე დეგუსტაციაზე. პირველი რა თქმა უნდა დავიწყოთ ფერით. ფერი როგორც ვიცით არის მუქი და აი აქ ახლა ამას თუ შევხედავთ არის ძალიან მუქი, შოკოლადის ფერში გარდამავალი, ძალიან მუქი, წითელი, რაღაცა კარგი წითელი ხე, რო ავიღოთ რაღაც წითელი ხის ავეჯი, დაახლოებით ესეთი ფერი აქვს. ამ ვისკის ძალიან კარგი და მუქი ფერი აქვს, მოკლედ ისეთი სასიამოვნო, შეიძლება ითქვას, რომ კარგი დიდი დაზვერების კონიაკის ფერი აქვს, რომ იყო და ადამიანი იმდენად კარგი და სასიამოვნო ფერი აქვს, მოკლედ ვისკის. გადავიდეთ უკვე დეგუსტაციაზე და როგორც უკვე აღნიშნე, აქ მოვიდეთ რომ მუხის გავლენა იქნება მაღალი და ასევე იქნება სიმინდის გავლენაც მაღალი. შესაბამისად, მოდით ახლა შევამოწმოთ რამდენად გამართლდება ჩემი მოლოდინები. სიმინდის გავლენა აშკარად მაღალი არის, სიმინდის არომატი დომინანტური არის და კარგად მოდის, თუმცა დამაუცდა კიდევ მეხსენებინა, რომ ალკოჰოლის შემცველობა საკმაოდ მაღალი არის ამ ვისკში და ალკოჰოლის ეს დაავადება იგრძნობა ინტენსიურად, წვავს, ცხვირს საკმაოდ, ამიტომ ფრთხილად უნდა ვიყოთ ასეთი ტიპის ვისკის დეგუსტაციის დროს, დიდხანს უნდა გავაჩერებთ ცხვირთან და ძალიან ახლოსაც უნდა გავაჩერებთ. ეხლა რა თქმა უნდა მეცნიერების სახელით გეთდება ეს ყველაფერი, შემდეგ ცოტა წყალს მაინც დავამატებ, იმისთვის რომ განეიტრალდეს, უნდა დაიწიოს ალკოჰოლის შემცველობამ და ესე უფრო გაიხსნება არომატები. კარგად მოდის მოკლედ ეს სიმინდის არომატი, მუხის გავლენა ცხვირზეც იგრძნობა საკმაოდ, ესეთი თხილისებური არომატები მოდის. გარდა ამისა, კარგად წამოვიდა ეს ხო ნაღების სახის არომატი, რაც ზოგადად ბურბონის რა თქმა უნდა ახასიათებს, თუმცა ეხლა იმის გამო ალკოჰოლი საკმაოდ მაღალი არის ამ ვისკიში, მაინც დახურული არის ეს არომატები, ამიტომ ცოტა წყალს დავამატებ, იმისთვის რომ არომატები გაიხსნას. ამისთვის მარტივად ესეთ საწოლს ვიყენებ და ესე მარტივად ვამატებ წყალს, ცოტა მეც დავამატებ. 50-ზე მეტი არის ალკოჰოლის შემცველობა და ამიტომ შეიძლება ცოტა მეტის დამატებაც. ესე. ნუ როგორც ეს უნდა ადროოთ ხოლმე, რაღაც პერიოდი მაინც ჭირდება იმისთვის, რომ წყალი კარგად გაუჩნდეს ალკოჰოლს, თუმცა ნუ ეხლა დეგუსტაციის მომენტში შეგვიძლია რაღაც პატარა დაშვებები გავაკეთოთ და ესე დავიწყოთ განხილვა. ფერი არ ვიცი მომეჩვენა თუ არა, მაგრამ თითქოს უფრო მეტად გამუქდა ეხლა, არ ვიცი. საინტერესო არის. ეხლა ნახოთ ისევ არომატები, რამდენად გაიხსნა წყლის დამატების შემდეგ. კი, ნამდვილად გაიხსნა, უფრო სასიამოვნო არის ცხვირზე, უკვე აღარ წვავს. სიმინდი ძალიან კარგად იგრძნობა, ჭვავიც ძალიან კარგად წამოვიდა, ეხლა უკვე რაც წყალი დავამატე, ჭვავის არომატები გაიხსნა და კარგად წამოვიდა, რაც ძალიან მესიამოვნოა ამ შემთხვევაში. პრინციპში ისეთი ვისკი არის, რომ ერთი ბოთლისგან თავისუფლად შეგიძლიათ გამოიყვანოთ ბოთლნახევარი, იმდენად კარგი ვისკი არის, ალკოჰოლის მაღალი შემცველობა ამის საშუალებას რა თქმა უნდა გვაძლევს. ზოგადად დეგუსტაციის დროს დეგუსტატორებს ვისკის შემცველობა 20%-ამდეც კი ჩამოყავთ ხოლმე წყლის დამატებით, იმიტომ რომ ამ დროს უფრო მეტად იხსნება არომატები. კარგად იგრძნობა ნაღები, რომელიც წეგან აღნიშნე, ასევე ვანილის არომატებიც გაიხსნა. საკმაოდ კარგად წამოვიდა ეს ვანილის არომატები. დარიჩინი იგრძნობა ძალიან კარგად. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ რაც კლასიკურ ბურბონებს ახასიათებს, ის არომატები კარგად იგრძნობა, მაგრამ არის ძალიან კარგად დაბალანსებული და ერთმანეთთან შეკრული ეს არომატები, ამიტომ კარგად მოდის ცხვირთან. ყოველ შემთხვევაში ეხლა, როდესაც წყალი დავასხით, თორემ მანამდე საკმაოდ რთული იყო ამ არომატების აღმოჩენა და დანახვა, იმიტომ რომ ალკოჰოლი მაინც ეს ვთქვათ ხურავდა ამ ყველაფერს და ალკოჰოლი უწევდა წინ ყველა სხვა არომატს. კიდევ უფრო მეტი წყალი რო დავამატოთ, ალბათ შეიძლება კიდევ უფრო გაიხსნას არომატები და სხვა დეტალები წამოვიდეს, მაგრამ ნუ ამ ეტაპზე მე მგონი საკმარისი არის ეს წყალიც. ეხლა გადავიდეთ უკვე გემოებს და ვნახოთ გემოზე როგორ იქნება ეს ვისკი. იმის გამო რომ წყალი დავასხი საკმაოდ თხლად დაილია, თუმცა დალევის მომენტში მიუხედავად იმისა რომ წყალი საკმაოდ შეიძლება ითქვას რომ საკმაოდ ბევრი დავასხი, არ დამიწყეთ ცოტა წყალი, როგორც ესე ძალიან ცოტათი ვიწყებ ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში რადგან ალკოჰოლი დიდი იყო, ამიტომ ჩართვალი საჭიროა რომ ცოტა მეტი წყალი დამესხა, მიუხედავად ამისა არ განეიტრალდა ვისკი და სიცხარე აქვს საკმაოდ კარგი დომინანტური, რაც უკვე აშკარა არის რომ ასე ვთქვათ კაცმა თავისი გავლენა იქონია, გარდა ამისა ჭვალმა არ ვიცი როგორ მოახერხა, მაგრამ კარგად იმუშავა, საფუარი არის სავარაუდოდ ძალიან რაღაცა განსხვავებული, გამოყენებული ამ ვისკის დამზადების დროს, ასე ვთქვათ, დადუღების დროს, იმ ფაფის დადუღების დროს, რომელიც
ამ არცვლეულებისგან იქნა შექმნილი და სავარაუდოდ ამ საფორმა რაღაც თავის გავლენა მაინც იქონია ვისკიზე. საკმაოდ ცხარი არის. დომინანტური გემოები რაც შეიძლება ითქვას პირველი სიმინდი იგრძნობოდა, მაგრამ აი ეხლა, რასაც ლაპარაკობ, შოკოლადი ვიგრძენი, ძალიან გამოკვეთილად, კარგი შავი შოკოლადის გემო იგრძნობა, საინტერესო არის, ძალიან მომეწონა. მუხის გავლენებიც რა თქმა უნდა არის, კარგად იგრძნობა ეს ყველაფერი შოკოლადის სიცხარე, რა თქმა უნდა, მუხის დამსახურება უნდა იყოს პირველ რიგში, სიცხარე გარდა ამისა არის ჭვავის დამსახურებაც, თუმცა ეს ჭვავის გამოკვეთილი გემო არ არის, ანუ ეს რაღაც მოვიდა მომჟავო, მოცხარო გემო არა აქვს, აშკარად უფრო მეტად ტკვილისკენ მიდის, მაგრამ დახვეწილი ტკვილისკენ არ არის, ასე ვთქვათ, შაქრიანი ტკვილი, არის უფრო მეტად ასე ვთქვათ, შოკოლადისებური ტკვილი, ოდნავ მომწარო, ოდნავ მოტკბო, მოკლედ როგორც შეიძლება იყოს შავი შოკოლადი, სწორედ ესეთი სიტყვა აქვს. მეტი რა შეიძლება ითქვას, თხილი იგრძნობა საკმაოდ კარგად, ეს უკვე მუხის დამსახურებაა აშკარად. მოკლედ ძალიან კარგი ვისკი არის, კარგად წამოვიდა გემოები. ეხაც რაღაც ახალ გემოებს გრძნობ საუბრის მომენტში, დარიჩინი იგრძნობა ძალიან კარგად, ვანილის გემოს გრძნობ ძალიან კარგად და ეს აშკარად ვანილის გემო არის, ეხლა რასაც გრძნობ, ნამდვილად ვანილი არის. ასევე ნაღები, რომელიც თავიდანვე კარგად იგრძნობა ცხვირზე, გემოზეც ძალიან კარგად იგრძნობა. ბოლოს რაღაც კარამელისებურ გემოს მიტოვებს, უფრო მეტად არის კარამელის პატარა შოკოლადები რო არის, საწუწნი ეგრეთ წოდებული დაახლოებით ეგეთი გემო დამიტოვა. მოკლედ საკმაოდ კარგი, კომპლექსური ვისკი არის, ძალიან კმაყოფილი დავრჩი. საკმაოდ კარგი არის, მართლა კარგად არის დამუშავებული. არ ვიცი ახლა ამის ახალი ვერსიები, ასე ვთქვათ, single barrel-ები, რამდენად განსხვავდება ამისგან, მაგრამ ნამდვილად არ ვგანობ, რომ ეს ახლა single barrel-ი არ არის, იმიტომ რომ კარგად არის დამუშავებული, კარგად არის ეს კასრები შერჩეული და ერთმანეთთან კარგად არის შეხამებული ამათმა ბლენდერმა, მოკლედ ძალიან კარგად იმუშავა, როდესაც შეარჩია კონკრეტულად ამ ვისკისთვის კასრები და შემდეგ შეურია ერთმანეთს. ნამდვილად კარგი ბურბონი არის, ერთ-ერთი საუკეთესო არის შემიძლია ეს თქვა, თუმცა ამავე სერიაში მოკლედ არის განსხვავებული ვისკები, როგორც უკვე გითხარით, არის ნოკრიკი და არის ბუქერსი, რომელიც ორი აღნიშვნა შეიძლება, ბეზელი ნაკლებად ალბათ, მაგრამ მოკლედ ეს ამ ორი აღნიშვნა თავისუფლად შეიძლება გარდა ბეიქერისა. ორივე ძალიან საინტერესო არის, თუ სადმე შეგხვდებათ, აუცილებლად შეიძინეთ გირჩევთ. მე ნოკრიკი უფრო მეჩვენია ვიდრე ბუქერსი, თუმცა არიან ადამიანები, რომელსაც ბუქერსი უფრო მეტად ურჩევნიათ, მოკლედ ორივეს გირჩევთ, რომ თუ სადმე გადაწყდებით ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, აუცილებლად შეიძინოთ. ძალიან კარგი და დახვეწილი ბურბონი არის. ეს არის ოდნავ განსხვავებული, არ არის კლასიკური ტკბილი ბურბონი, არის სხვა ტიპაჟის, სხვა არომატები არის. საერთოდ ახლა ვიფიქრე ხوار გავაკეთო ამის შედარება Four Roses Small Batch-თან, ისიც ასე ვთქვათ, მცირე პარტია არის. რამდენიც ვთქვათ 4 კაცრი არის, მე მგონი მისთვის შერჩეული და 4 კაცრის ნარევი არის და ისიც ალკოჰოლით არ არის, პატარა 50%-ზე მეტი არის, რამდენადაც მახსოვს, პრინციპში მაქვს მარაგში და შემიძლია მას შევადარო, თქვენ რას ფიქრობთ, ამაზე დაწერეთ კომენტარებში. გარდა ამისა, დაგავიწყდეთ, რომ თამაშდება ამის სემპლი და ამისთვის აუცილებელია რომ კომენტარებში დაწეროთ, ასე ვთქვათ, თქვენი კომენტარი დაწეროთ ნებისმიერი სახით და შემდეგ 30 იანვრის ჩათვლით, 2021 წლის 30 იანვრის ჩათვლით დაწეროთ კომენტარებს. რენდომული პრინციპით გავათამაშებ და ერთ-ერთ თქვენგანს გადაეცემა ამის სემპლი, რომელიც ძალიან კარგი ვისკი არის, მე ძალიან მომეწონა, 50 მილილიტრი გამოგეცემათ გამარჯვებულს და ამიტომ გიქნებათ შესაძლებლობა პირდაპირ გასინჯოთ და ასევე გასინჯოთ წყლის დამატებითაც. საკმაოდ დიდი რაოდენობა იმისთვის, რომ ეს ორივე მოახერხოთ. დღეისათვის სულ ეს არის, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, თუ მოგეწონათ პირველ რიგში ვიდეოს დაუწერეთ ლაიქი, ასევე გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს. თუ ჯერ არ გამოგიწერეთ დისტილერიის YouTube არხი, მაშინ გთხოვთ რომ დააჭეროთ გამოწერის ცდილს და ასევე რელაქსებით არსებული ზარის ნიშანით მომნიშნეთ იმის, რომ შემდეგში დროულად მიიღოთ შეხვედრები ახალი ვიდეოების შესახებ. გარდა ამისა, გვაქვს Instagram გვერდი, Facebook გვერდი და Facebook ჯგუფი, ჯგუფს ეწოდება დისტილერიის მეგობრები, ყველა მოხთ ნახავთ ვიდეოს აღწერაში. მოკლედ დღეისათვის სულ ეს არის, გემშვიდობით, მომავალ შეხვედრამდე. აბა დროებით.